Ryan Dabrun da Eterse, Chueni Bolostumari, Levan Berzenishvili, Respublikuri Partia, Koalitsia Kartuli Otsneba, Saomshi Dobise Baton, Levan, Madloba, rom iqebt gadatsemashi monatsileobas. Mogesalmebit. Საკრებულოს დეპუტატი ალეკო ელისაშვილი. მისი ერთ-ერთი განცხადება, ჩემი აზრით, უნდა დაიკითხოს პრეზიდენტიც, პარლამენტის თავმჯდომარეც და თავდაცვის მინისტრიც. ამ დასახელებული სამი ადამიანიდან ორი განსაკუთრებით თქვენიანია. როგორ ფიქრობთ, არის თუ არა ამის საჭიროება? მე ვფიქრობ, რომ პროკურატურა უნდა დაიკითხოს და ვინ არა, არ ამგონია რომ მოქალაქე გადასაწყვეტი იყოს ეს საკითხი. Რა შეეხება იმას ბატონო სუფაშვილზე და კალბატონ ხიდაშვილზე დასაკითხი არიან თუ არა ისინი, მართალი გითხრათ, ცოტა სახუმარო მგონია ეგ ამბავი, იმიტომ რომ მათ არ ახსოვთ რამდენადაც მე ვიცი ის, რასაც ასე ამბობს ბატონი ალეკო და ბატონ ალეკოსაც მოეხსენება, რომ ასეთ შემთხვევაში წერილობით უნდა გააფორმო ხოლმე ურთიერთობა, რომ მე შენ გაძლევ ამ და ამ ინფორმაციას და დოკუმენტი უნდა ეჭიროს ხელში. დაკითხვით ისე, ახლა არც ერთი არ იტყვის უარს, გაუვლიან პროკურატურას, როგორც ბატონი ალეკომები და სხვებიც მივლენ, მაგრამ არ ამგონია, რომ ეს ადამიანები არიან საქართველოში მაქსაქმეებზე გამოსაკითხი. მე მგონი სხვებს გულისხმობს ბატონი ალეკო. ფიქრობთ, რომ ამ საკითხზე მაინც არის გამოსაკითხი, ნაწილი თუნდაც თქვენი კოალიციის პოლიტიკური ძალებში, შემავალი კიდევ დეპუტატების? დიახ, ბატონი ალეკოს აზრით, დიახ, არიან ასეთი ადამიანები და ასახელებს ის, ოღონდ არ ასახელებს, ახელებს, ამიტომ მე მით უმეტეს ვერ დავასახელებ ვის გულისხმობს, მაგრამ ის ამბობს, რომ ხელისუფლებაში არიან, ამიტომ გულისხმობ, რომ ალბათ თქვენი კოალიციის წევრებსაც გულისხმობს. თქვენ არ გაქვთ უფრო მეტი ინფორმაცია თუ უბრალოდ ახლა ვერ გვეტყვით იმას, რასაც ყურმოკვრით ფლობთ? ესე იგი, რასაც არ ამბობს ალეკო ელისაშვილი, იმას მე ნამდვილად ვერ გეტყვით ახლა. ალბათ ვიცის იმა, რატო არ ამბობს და მეც ალბათ ვიცი რა უნდა ვთქვა და რა არა. ბატონ ლევან, გამოდის, რომ მაინც საკრებულოს წევრის, ყოფილი ჟურნალისტის ალეკო ელისაშვილის ვერსია ნაკლებად დამაჯერებელია თქვენთვის, ახლა რომ გისმენთ ასეთი შთაბეჭდილება რჩება? ეს არ არის ალბათ სწორი შტაბეჭდილება, მაგრამ მე არ ვიდარდებ იმაზე, რა შტაბეჭდილებას ვახდენ იმ საკითხზე, რომელიც ჩემი აღძრული არ არის. ფიქრობ თუ არა, რომ ამას ჭირდება სერიოზულად გარკვევა და თქვენ როგორც დეპუტატი დაელოდებით თუ არა აქტიურ რეჟიმში მოიკითხავთ ხოლმე თუ არა აი ამ კონკრეტული ამბის ფინალს? ამ ამბის ფინალი სამწუხაროდ სიმართლის დადგენა არ იქნება, იმიტომ რომ ბატონ ალეკოს რამდენადაც მე ვხვდები, ხელში რამე დოკუმენტი არ უჭირავს და საერთოდ რამე მამხილებელი საბუთი მას არ აქვს, თუმცა შეიძლებაც ამდე მართალი იყოს. მოკლედ ასე გამოდის, ერთ მხარეს არის ალეკო ელისაშვილი, რომლის ვერსიაც ნაწილობრივ შეიძლება ითქვას და დასტურა ზუიათ ქორიძე, მეორე მხარეს არის ყოფილი შემადგენლობა მთავარი პროკურატურის. ნაკლებად დამაჯერებელია მაინც ალეკო ელისაშვილის ვერსია და მეტად გოგაძის. ვიცი რომ მეორედ გეკითხებით თუ მესამედ, მაგრამ ეს აუდიტორიას გარწმუნებთ, რომ მაინტერესებს. აი ამ ორ ვერსიას შორის გოგაძემ სიცრუეში დაადანაშაულა ელისაშვილი ამ მომენტში. საქმე დამაჯერებლობაში არ არის. საქართველოა, საქართველოში მე ვერავინ ვერ დამარწმუნებს, რომ წმინდანები ცხოვრობენ ბოლოს და ბოლოს 20 წელი. მიმღები კომისიის წევრი ვიყავი ქართულ ენასა და ლიტერატურაში, ძალიან კარგად ვიცნობ ჩვენ საზოგადოებას. რა თქმა უნდა, ალეკო ელისაშვილს ალბათ აქვს ყარი ცოდნა, მაგრამ მტკიცებულებები იურიდიული მას როგორც ჩანს არ აქვს. გასაგები ამოდ გადავიდეთ შემდეგ თემაზე. დღეს პარლამენტმა ეს თქვენი სფეროა უფრო მიმართა, ასეთი მიმართვა გააკეთა ევროკავშირის მიმართულებით. რას ემსახურებოდა ეს მიმართვა? ეს ფორმალობა იყო მხოლოდ? არა, ეს მიმართვა ემსახურება იმის მტკიცებას, რომ ევროპარლამენტმა, ევროკომისიამ
სათანადო ორგანოებმა ევროპარლამენტში და ევროკომისიაში, როგორც საპარლამენტო ისე აღმასრულებელ დონეზე იცოდეს, რომ საქართველოს მთელი პოლიტიკური სპექტრი წარმოდგენილი პარლამენტში, არ წარმოდგენილი პარლამენტში ხარს უჭერს ქართველი ხალხისთვის ვიზა ლიბერალიზაციის საკითხს. იმიტომ რომ იქ ვიღაცებს შეექმნათ ყალბი შტაბეჭდილება, რომ ქართველებს ამის სურვილი არ აქვთ. და ჩვენ მათ ეს სურვილი მოუხსენით, ეს ილუზია გავაკრეთ. ამას ილუზიას ბევრი ვინმე ემსახურება, მათ შორის ის გამოკითხვები, რომელიც ამბობენ, რომ ჩვენ თურმე რუსეთთან გვინდა შეერთება, რომ ჩვენ თურმე სტალინის ზეგლებით უნდა დავავსოთ საქართველო, რომ ჩვენ თურმე ნატოში არ გვინდა და ასე შემდეგ. ამიტომ ყოველთვის მართალია და სწორია პარლამენტი, როდესაც გულწრფელად ამბობს, რა უნდა. საქართველოს პარლამენტმა თქვა, ჩვენ გვინდა უვიზო მიმოსვლა შენგენის ქვეყნებში. ეს უნდა მთელ ქართველ ხალხს. ვერავინ, ვერცერთმა პოლიტიკურმა ძალამ ვერ გაბედა ეთქვა, რომ ეს არ უნდა. მაინც რაღაც კონკრეტული მიზეზი ჰქონდა, აი ამ მიმართვის ჩამოყალიბებას მიმართვათ, ბატონ ლევან, კონკრეტული მიზეზი ჰქონდა თუ ფონი იყო, მიზეზი რაც თქვენ უკვე აღნიშნეთ? დიახ, ამ არა, კონკრეტული მიზეზი ჰქონდა ის, რომ ევროპის პარლამენტში ჩვენ დავდივართ ბატონი ვიქტორ დოლიძე, ბატონი თედო ჯაფარიძე, მე არა ის ყოფილვართ ევროპის პარლამენტში, ეს ბრიუსელი იქნება თუ სტრასბურგი იქნება და იქ გავიგონეთ, რომ ქართველ ხალხს თურმე ძალიან შეყვარებია სტალინი, რომ ისინი არ იმსახურებენ ვიზა ლიბერალიზაციას და სხვა. ძალიან კონკრეტული ბრალდებები იყო, ვიცით ვინ, როდის, რანაირად მიაწოდა ეს ინფორმაცია და რას ემსახურებოდა. ამიტომ ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო ყველა მხარეს, მათ შორის ამ ინფორმაციის მიმწოდებლებსაც ეთქვათ, რომ საქართველოს ჭირდება ვიზა ლიბერალიზაცია. მე მადლობელი ვარ თავისუფალი დემოკრატების, რომ წამოწიეს ეს საკითხი და ბატონ ვიქტორ დოლიძის. ჩვენ მიმწოდებლები ამბობენ, არ ვართო ჩვენო და ჩვენ გვინდოდა, რომ არავინ არ ყოფილიყო. ფიზიკურად ვინაა და რა არის, მე ვერ გეტყვით, კი ვიცი, მაგრამ ალეკო ელისაშვილივით მოვიქცევი, არ მინდა საქმე დავაზიანო. ამ დოკუმენტით ჩვენ ხელი შეუწყვეთ 15 დეკემბერს საქართველოსთვის ამ პოზიტიური გადაწყვეტილების მიღებას. ბატონ ლევან, რა რისკები რჩება ამ გადაწყვეტილების რეალობად ქცევის პროცესში? ნუ მოგეხსენებათ, ესე იგი პროცედურა ასეთია, ქალბატონ ნინო, რომ 15 დეკემბერს თუ იქნება პოზიტიური გადაწყვეტილება, შემდეგ ევროკომისია უნდა შევიდეს ევროპარლამენტში წინადადებით, რომ საქართველოს მოეხსნას, ასე ვთქვათ, ვიზის მოთხოვნა შენგენის ქვეყნებში. ამ ორმა სტრუქტურამ ერთდროულად უნდა იმუშაოს და პარლამენტმა, ევროპარლამენტმა უნდა მიიღოს დადგენილება ხმების უმრავლესობით და სასურველია დიდი უმრავლესობით, იმიტომ რომ მონაწილე ქვეყნების სარატიფიკაციო იქნება შემდეგ ეს გადაწყვეტილება. უნდა მიიღონ გადაწყვეტილება, მიანიჭონ თუ არა საქართველოს სპეციალური უვიზო რეჟიმი, რომელიც აქვს რამდენიმე ქვეყანას და ჩვენ ვიქნებოდით იმ 6 პარტნიორი ქვეყნიდან, აღმოსავლეთ პარტნიორობის 6 ქვეყნიდან მეორე, მოლდოვას შემდეგ, რომელიც მიიღებს ამ ვიზა ლიბერალიზაციას. პოლიტიკური გადაწყვეტილება უნდა შედგეს. პოლიტიკურ გადაწყვეტილებას ბუნებრივია ხელი შეიძლება შეუშალოს 4-ვე მიმართულებით. მოგეხსენებათ, ვიზა ლიბერალიზაციაში არის 4 მიმართულება. 4-ვე მიმართულებით უნდა იყოს, ასე ვთქვათ, დადებითი ძვრები. პირველ მიმართულებაში საქართველო ვერაფერს ვეღარ შეცვლის და ვერ გააფუჭებს. ჩვენ 100%-ით შევასრულეთ დოკუმენტების საკითხი. ჩვენ გვაქვს მხოლოდ ბიომეტრიული პასპორტები. ჩვენ და უკრაინა ბიომეტრიული პასპორტები გავეცით უფრო ადრე, ვიდრე ევროკავშირის ზოგიერთმა ქვეყანამ. ამ თვალსაზრისით ჩვენ პრიადოსნები ვართ, ამას ვერ შევცვლით, მაგრამ სხვაგან, როგორცაა მედია თავისუფლება, სასამართლოს დამოუკიდებლობა, ადამიანის უფლებები, უმცირესობის უფლებები, მათ შორის გენდერული, სექსუალური და ასე შემდეგ სხვა, აი აქ უნდა იყოს დადებითი ძვრები, ბუნებრივია და არ უნდა მოხდეს უარყოფითი მოვლენები ქვეყანაში.
ეს რომ არ მოახდინოს გავლენა პოლიტიკურ გადაწყვეტილებას. ამ წუთას რომ იყოს კენჭისყრა, ჩვენ ვიზა ლიბერალიზაცია ჯიბეში გვიდებს. რაღაც დარჩენილი გამოდის რომ პრაქტიკულად პოზიტიური გადაწყვეტილების მოლოდინში ხართ. თხუთმეტ დეკემბრის კი, მაგრამ თხუთმეტ დეკემბრის შემდეგ გავადრო 3-4 თვე, სანამ ეს იქცევა რეალობად, სანამ პირველი ქართველი მგზავრი აიღებს ბილეთს, ჩადება თვითმფრინავში და როდესაც საზღვარს მიადგება, წარმოადგენს ამაყარ თავის პასპორტს და შეკითხვაზე ვიზას ადარის, იტყვის მე საქართველოს მოქალაქე ვარ, ევროკავშირში შესასვლელად ვიზა არ მჭირდება. და ფინალში ამ პოზიტიური პროგნოზის ფონზე მინდა კითხოთ შიდა პოლიტიკურ თემასთან დაკავშირებით, არ ვიცი გვადევნებთ თუ არა თვალს დღეს თქვენამდე ჩვენ ეთერში ყავდა მილიარდერი კიევის ყოფილი მერი ბატონი ჩერნოვეცკი, რომელიც ქართული პოლიტიკის ლიდერობას აპირებს და სხვათა შორის თქვენი კუთხიდან, აჭარიდან აპირებს ამ თემის დაძვრას. როგორ ფიქრობთ, რა პერსპექტივა აქვს მას თქვენი კოალიციის კონკურენციაში ფინანსური რესურსიდან გამომდინარე? საქართველოში ბევრი მდიდარი კაცი ყოფილა და ფინანსების გამო არავის არაფერი არასდროს არ მოუგია. ვინმე ნუშიაცდენს ის გარემოება, ბიძინა ივანიშვილმა რომ მიხეილ სააკაშვილი დაამარცხა, მილიარდებით არ დაუმარცხებია, სიმართლით დაამარცხა და იმით დაამარცხა, რომ იმ ყველაფერი გააკეთა, რომ ადამიანის უფლებები იმ დღეზე მიეყვანა, რომ დაემწარებინა მთელი ქვეყანა. თორემ მდიდარი ადამიანები ბევრნი არიან საქართველოში, ქართველები სხვათა შორის, და ვერ მიაღწიეს წარმატებას. ამიტომ მგონია, რომ რაღაცა უფრო არასერიოზული წამოწყება, თუმცა ღმერთმა ხელი მოუმართოს ყველას. ქართული კანონის მიხედვით თუ იმოქმედებს ვინმე, იმოქმედებს, პრობლემა არ არის. ჩვენ ასეთი კონკურენტების არ გვეშინია. ისე იცით რამე მის შესახებ? არაფერი არ ვიცი მის შესახებ, მართალი გითხარ და ჯერ ერთი პერიოდი ვაპირებ, რომ არც ვიცოდე, იმიტომ რომ გონია, რომ ჯერ სუბიექტად უნდა იქცეს, რომ დაინტერესდეთ. მადლობა ალევანგელი. შექსპირი მირჩევნია ჯერჯერობით, იმიტომ იმაზე ნაღდათ ვიცი ვინ იყო და რა ჩვენობდა. ლევან ბერძენიშვილი პასუხობდა რუიანის შეკითხვებს, მადლობა მას ამ ჩართვისთვის.